გინდათ, რომ გქონდეთ ოჯახში სიმდიდრე, ბარაქა, თქვენს ოჯახს იცავდეს თქვენი წინაპრები და მფარველი ანგელოზები ბოროტი ძალებისაგან, საძინებელში შეინახეთ შემდეგი ნივთები. ენერგოგაცვლისათვის კომენტარში დაწერეთ, ვიღებ მადლიერებით. საძინებელში აუცილებლად შეინახეთ ფულის კუპიურა და ხურდა ფული. მიუჩინეთ ლამაზი ზარდახშა ან რაიმე ლამაზი ჩასადები, არ ვიცი, სადაც ინახავთ ფულს. აუცილებლად უნდა იყოს ლამაზი და სუფთა ადგილზე და დადეთ. მეორე, ძალიან მნიშვნელოვანია, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ვიტყოდი, წინაპრებიდან გადმოცემული რაიმე ნივთები გქონდეთ. მაგალითად, ეს იქნება ბეჭედი, ეს იქნება სამკაული, ეს იქნება რაიმე ნივთი, რაც თქვენმა წინაპარმა დაგიტოვათ. შეინახეთ საძინებელში. ისინი მუდმივად იზრუნებენ, რომ თქვენ დაგიცვან, დაგლოცონ და თქვენ სახლში სიმშვიდე და ბარაქა არ მოგაკლდებათ. გისურვებთ ყველას სიმშვიდეს და ბარაქას და იყოს ასე. ამინ.